თქვენ ყურებთ Star Wars-ის და უსმენთ Star FM-ს ახალ ამბებს ლევან ინასარიძე გაგაცნობთ საღამომშვიდობის. საქართველოს ორი ახალი მინისტრი ხავს. თანამდებობა დატოვა საგარეო საქმეთა მინისტრმა თამარ ბერუჩაშვილმა, რომელიც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა შეცვალა. ეკონომიკის მინისტრად კი თბილისის უკვე ყოფილი ვიცემერი დიმიტრი ქუმსიშვილი დაინიშნა. საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტს დაიკავეს ბატონი გიორგი კვირიკაშვილი. ის კლავაც იქნება ჩვენი მთავრობის ვიცე-პრემიერი. თქვენ იცით, რომ მთავრობა კონცენტრირებული არის ეთ ეკონომიკურ გამითარებს, რომელიც ქმნის სამუშაო ადგილებს და სარგებელი მოაქვს საქართველოს ცნობილ მოქალაქისთვის და სწორედ ეს მიზანი განსაზღვრავს ჩვენ საგარეო პოლიტიკას და შიდა ეკონომიკურ დღესასრულს. ამიტომ ამ ორი სფეროს კონსოლიდაცია ამ ეტაპზე არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქვე მე მინდა რა თქმა უნდა მადლობა გადავუხადო ქალბატონ თამარ ბერუჩაშვილს, რომელიც არის თავის საქმის პროფესიონალი. საგარეო საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე მან გასწია სამუშაო, რისთვისაც მე მადლობას ვუხდი, როგორც თავის მეტაური. ეს იყო წარმატებული თანამშრომლობის, ასე ვთქვათ, პერიოდი. და მე მინდა, რომ ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა ახალმა მინისტრმა გადაწყვიტოს თუ სად გააგრძელებს ქალბატონ თამარი მუშაობას. რაც შეეხება ბატონ გიორგი კვირიკაშვილის შემცვლელს, მე წარმოგიდგენთ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრზე ბატონი დიმიტრი კუმსიშვილის კანდიდატურას. თქვენ იცით, რომ ბატონ დიმიტრის აქვს როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორის მართვის სერიოზული გამოცდილება. იმაჩნია, რომ იგი გააძლიერებს მთავრობის მუშაობას ამ მიმართულებით. საქართველოს საგარეო საქმეთა ახალი მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი აცხადებს, რომ განსაკუთრებულ აქცენტს ეკონომიკურ ურთიერთობებზე გააკეთებს. კვირიკაშვილმა დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერ-მინისტრის ნდობისთვის დიდი მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ მისთვის დიდი პატივია წარმოადგენდეს საქართველოს უცხოეთში. დიდი პატივია წარმოადგენდე საქართველოს უცხოეთში და მაქსიმალურად შევეცდები, რომ ყველაზე საუკეთესო კუთხით წარმოვაჩინოთ ერთობლივად ჩვენი ქვეყანა. რა თქმა უნდა, ის დღესასრული, რომელიც საქართველოს აქვს, პოლიტიკური დღესასრული მაქვს ხელოვნებაში, ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია იქნება უმთავრესი პრიორიტეტი. და როგორც თქვენ ბრძანეთ, განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება ასევე ეკონომიკურ ურთიერთობებზე, რათა ის წინვალე პოლიტიკური ურთიერთობები, რომლებიც საქართველოს დასავლეთის ქვეყნებთან გააჩნია, ტრანსფორმირებული იქნას ასეთივე დონის ეკონომიკურ ურთიერთობებში. თბილისის ყოფილმა ვიცემერმა მადლობა გადაუხადა ირაკლი ღარიბაშვილსა და გიორგი კვირიკაშვილს გამოცხადებული ნდობისთვის. ახალმა ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა ეკონომიკის სამინისტროს პრიორიტეტებზე ისაუბრა. ყველასთვის ცნობილია, რომ ქვეყნის სტაბილური ეკონომიკური განვითარებისათვის უმნიშვნელოვანესია აღებული ეკონომიკური კურსის უწყვეტობა. მე ახლა ვგრძნობ კიდევ უფრო დიდ პასუხისგებლობას, რათა ყველა ის პროექტი და რეფორმა, რომელიც წამოწყებულია ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის და ბატონი გიორგი კვირიკაშვილის მიერ, იყოს წარმატებული, გაგრძელდეს და წარმატებით დასრულდეს. მინდა სრული პასუხისგებლობით განმოცხადო, რომ ყველა ეს პრიორიტეტი და მრავალი სხვა ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი რეფორმა თუ პროექტი გაგრძელდება უწყვეტად. საკადრო ცვლილებებს გამოხმაურება და შეფასებები უკვე მოხდა პარლამენტიდან განმარტებების საპარლამენტო უმრავლესობასა და უმცირესობაში გაკეთდა. მმართველი გუნდი პრემიერის გადაწყვეტილებას ენდობა და სრულად იზიარებს მას, თუმცა მათი განმარტებით საკადრო გადაადგილებების თაობაზე ინფორმაცია მათ არ ჰქონიათ. უმრავლესობა გიორგი კვირიკაშვილის მსგავსად მიესალმა დიმიტრი ქუმსიშვილის კანდიდატურას. ოპოზიციის წევრებისთვის კი გაუგებარია იმ სახის სამთავრობო გადაადგილება, რაც დღეს გახორციელდა. მათი განმარტებით გიორგი კვირიკაშვილი იყო წარუმატებელი ეკონომიკის მინისტრი და სწორედ ამიტომ მათთვის სამთავრობო გუნდის გადაადგილებები მიუღებელია. ხელისუფლება არაადეკვატურად იქცევა ეკონომიკის წარუმატებელი მინისტრი, რომელმაც ქვეყანა ეკონომიკურ კრიზისში შეიყვანა. გადაყავთ ახლა უკვე საგარეო მიმართულებით, მაშინ როდესაც რბილად რომ ვთქვათ, მისი კომპეტენცია არავისთვის არის ცნობილი, აცხადებს სერგო რატია. ხელისუფლება სრულიად არაადეკვატურად იქცევა. ეკონომიკის წარუმატებელი მინისტრი, მინისტრი იმ გუნდისა, რომელიც ქვეყანა ეკონომიკურ კრიზისში შეიყვანა, გადაყავთ ახლა უკვე საგარეო მიმართულებით, საგარეო უწყობაში, მაშინ როდესაც რბილად რომ ვთქვათ, ამ მიმართულებით მისი კომპეტენცია არავისთვის არ არის ცნობილი. მეორე მხრივ გრძელდება პოლიტიკა, როდესაც საზოგადოებისათვის შედარებით უცნობი ადამიანები, ჩინოვნიკები, რომელსაც არანაირი დამსახურება არ აქვს საზოგადოების წინაშე, მეტიც მერია ბოლო დროს დაგვამახსოვრა თავი მხოლოდ სისტემური კორუფციით, ამ უწყვებიდან ადამიანებს აწინარებენ.
ეროვნული ბანკის კანონპროექტზე პრეზიდენტის ვეტოს პარლამენტი 2 სექტემბერს პლენარულ სხდომაზე განიხილავს. იგეგმება საკითხის კენჭისყრაზე გატანას. შესაბამისი გადაწყვეტილება პარლამენტის ბიურომ უკვე მიიღო. მმართველი გუნდი ვეტოს დასაძლევად ემზადება, რასაც პარლამენტის სრული შემადგენლობის 9-ზე მეტი სულ ცოტა 76 ხმა სჭირდება. პარლამენტის საშემოდგომო სესიის პირველი პლენარული სხდომა 13 საათზე დაიწყება. სესია პოლიტიკური განცხადებებით გაიხსნება. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის სხდომაზე დეპუტატები ნარკოტიკული საშუალებების ნუსხის გაზრდის საკითხებს განიხილავენ. კომიტეტში ფულის გათათრების წინააღმდეგ მიღებულ საერთაშორისო სტანდარტებთან საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისობაში მოყვანაზეც მსჯელობენ. ცვლილების შედეგად იმ პირთა ქონებაზე ყადაღის დადების შემადგენლობების განხილვა დაჩქარდება, რომლებიც ტერორიზმთან დაკავშირებულ და გაეროს უშიშროების საბჭოს მიერ სანქციებს დაქვემდებარებულ პირთა სიაში არიან. Parlamentis თავმჯდომარის დავით უსუფაშვილის სამუშაო ვიზიტი ნიუ-იორკში უკვე გრძელდება. Parlamentis თავმჯდომარე გაერო შტაბ-ბინაში საპარლამენტოშორისო კავშირის მიერ ორგანიზებულ Parlamentis სპიკერების მეოთხე მსოფლიო კონფერენციაში იღებს მონაწილეობას. კონფერენციის დღისასრიგი ფოკუსირებულია მშვიდობის, დემოკრატიისა და განვითარების საკითხებზე, რომლებიც საპარლამენტო ჭრილში განიხილება. აბიტურიენტები კი მეორადი ჩარიცხვების დაშვებას ითხოვენ. ახალგაზრდების ნაწილმა განათლების სამინისტროსთან მთელი ღამე გაატარა. აბიტურიენტები იქ იმყოფებიან და შიმშილობას განაგრძობენ. მათ გუშინდელ საქმეთ აქცია არ შეუწყვეტიათ. სამინისტროსთან დაბანაკებულ ახალგაზრდებს ის აბიტურიენტები არ უერთდებიან, რომლებმაც ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობასთან შეხვედრა გამართეს. მათი თქმით ისინი ეცდებიან ეს საკითხი მოლაპარაკებების გზით მოაგვარონ. მეორად ჩარიცხვებს კი 700-მდე აბიტურიენტი ითხოვს. ნორიოს საცხნელი ცენტრის მდებარე ტერიტორიაზე ჯარისკაცი გარდაცვლილი იპოვეს, როგორც თავდაცვის სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ენათქვამი. დილის 6:00 და 40 საათზე ნორიოს საცხნელი ცენტრის მდებარე ტერიტორიაზე სუიციდის ფაქტი მოხდა. წინასწარი ინფორმაციით პირველი მსუბუქი ქვეითი ბრიგადის რიგითმა საშტატო იარაღიდან გასროლით სიცოცხლე მოისწრაფა. შემთხვევის ადგილზე აღმოჩენილია წერილიც. გამოძიება უკვე დაიწყო. სისხლის სამართლის 115 მუხლით საქმეს მთავარი პროკურატურა იძიებს თავდაცვის სამინისტრო მწუხარებას გამოთქვამს მომხდარის გამო და სამძიმარს უცხადებს გარდაცვლილი ჯარისკაცის ოჯახს. კიევში გუშინ მომხდარი შეტაკების შედეგად დაშავებული ეროვნული გვარდიის კიდევ ერთი წევრი გარდაიცვალა. მესამე მსხვერპლის თაობაზე სახალხო დეპუტატმა ოლგა ბოგომილეცმა ფეისბუქის საკუთარ გვერდზე დაწერა გავრცელებული ცნობით. დაღუპული ხერსონის რეგიონიდან არის და ის 1995 წელსაა დაბადებული. რამდენიმე საათის წინ შინაგან საქმეთა მინისტრმა არსენ ავაკოვმა გავრცელა ინფორმაცია მეორე მსხვერპლის შესახებაც. კიდევ ერთი სამხედრო 24 წლის იგორ დებრინი გუშინ გარდაიცვალა. გუშინ ასობით აქტივისტმა რადას შენობის შტურმის სცადა. ერთ-ერთმა დემონსტრანტმა კი სამართლებრივი დამცავი უწყების წარმომადგენლების მისამართით ყუმბარაცის როლა მოგვიანებით დამნაშავე დააკავეს. დაშავებული 139 ადამიანი საავადმყოფოებშია გადაყვანილი. და ბოლოს სირიის ანტიკურ ქალაქ პალმირაში ერთ-ერთი უძველესი ტაძრის განადგურების ამსახველი ფოტო გაერომ თანამგზავრით დაადასტურა. ისლამური სახელმწიფოს ექსტრემისტების მიერ ბელის სალოცავის დანგრევის შესახებ ცნობა ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ გავრცელდა. ტაძარი 2000 წლის წინ იყო აგებული და იუნესკოს ძეგლების სიაში შედიოდა. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ანალიტიკოსების განცხადებით ფოტოებზე თითქმის არაფერი ჩანს, რაც იმას ნიშნავს, რომ ტაძრისგან აღარაფერი დარჩა. ეს პირველი ვანდალური ფაქტი არ არის, რომელიც ექსტრემისტებმა პალმირაში განახორციელეს. ჯერ კიდევ გასულ კვირას ისლამისტებმა ბაალ შანაამის ტაძარი გაასწორეს მიწასთან. რადიკალებმა გაანადგურეს ანტიკური ძეგლები და მოკლეს არქეოლოგი, რომელიც უძველეს შენობებს ბოლო 50 წლის განმავლობაში უწყვეტად მეთვალყურეობდა. აი ასეთია ჩემს ხელთ არსებული ყველა ძირითადი სიახლე ამ დროისათვის. მე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით.